საქმეც მაგაშია იცით ეს მცხეთა ასე ხელწამოსაკრავი არ შეიძლება რომ იყოს ჯერეთი მე მიმაჩნია არა თუ მცხეთელობა ჯერ ქრისტიანობა მე და ქართველობა და მე და მცხეთელობა ეს არის დიდი პასუხისგებლობა და ჩვენ თითეული ჩვენგანი თუ აი ამ თითეულ გოჩ მიწას არ გაუფრთხილდით განა ის რომ მაინც და მაინც ჩემი უნდა იყოს უბრალოდ ის რომ აი ამ სიწმინდეს ბოდოტად არ უნდა ვიყენებდეთ ეხლა მე თვითონ არქიტექტორია სპეციალობით და მე მიყვის არა თუ ადგილობრივი ხელისუფლები საზოგადოდ ვინც შემოდის მცხეთაში და არა ერთხელ ეხლა მცხეთა ძალიან კარგად იციან უფალმა მოგცა ეს ბუნებრივი ულამაზესი ლანდშაფტი. აი ეს ბუნებრივად ყველაზე ლამაზი ადგილი იყო. და მათ დღეს რო არქმევენ სახლის რეკონსტრუქცია, სახლის რეკონსტრუქცია კი არა, კლდის რეკონსტრუქცია გააკეთეს და შემდეგ რო საპატრიარქო ჩაერია და შენიშვნა მისცესო იქ არავის არ მშენებლობა არ უნდა ყოფილიყო, მათ ასე უპასუხესო ხელოვნურ კლდეს გავაკეთებთო. ხო? აი მე მიყვის თითეული მცხეთელის შეიძლება მიწვინო მცხეთელებ. თითოეული მცხეთელი მცხეთაში მოსიარულის, მცხეთაში მომუშავის. ეს იქნება რიგითი ადამიანი, თუ სპეციალისტი, თანამდებობის პირი, თუ თუნდაც არქიტექტორი და არა არქიტექტორი. ნუ თუ აი ამ სილამაზეს და ამ სიწმინდეს არ უნდა გაფრთხილება და არ უნდა ვზრუნავდეთ თითოეული ჩვენგანი აი ამ საკითხზე. და განსაკუთრებით ის ჩემი ქვედა მეზობლები გაიგეს ხო რაც არის. ნუ თუ აღეშინიათ უფლის. მე ერთი რამ მინდა გითხრათ. როგორც კი აუქციონზე გაიტანეს, აი აუქციონზე გატანამდე 8 დღით ადრე, წმინდა ნიკოლოზის დიდი ხატი თავისით ჩამოვარდა სვეტიცხოვლის კედლიდან. მინა დაიმწვა მთლიანად ის წინა დღეებში. სხვათაშორის ამაზე მე ბატონ ცეზარს ვუთხარ და ძალიან ისე შეშფოთე ღრმად ჩაფიქრებული მისმენდა. აი ეხლა უკვე ეს ამბები მოხდა და 27 იანვარს ნინოობის დღეს. დიახ. წმიდა ნინოს პატარა ტაძარი. ხო წელს? დიახ წელს. იბატონო. წმიდა ნინოს აი ეს პატარა ტაძარი ჩაიკეტა. ვერაფრით ვერ გააღეს სანამდე არ. სამთავროს ეკლესიის ეზოში როა იმაზე ახლა. დიახ სამთავროს ეკლესიის. ეხლა წმიდა ნინოსთან დაკავშირებით საქართველოში პირველი არის სამთავროს აი ეს პატარა ტაძარი და შემდეგ არის ბოდბის. და აი სწორედ 27 იანვარს. ესე იგი მე არ ვიცი ამას რა შეიძლება დაეთქვას. მაგის გარდა გამოდენიმე დღეში იმავე ეკლესიიდან შეწირული იყო იმავე ეკლესიაში თამთიკო ჭოხონელიძის ხელთ ნაკეთი ძივებით შემკული წმიდანინოს დიდი ხატი და აი იმ დღეებში ვიღაცა შევიდა, ეს შემთხვევით არ ხდება. ესე გვერდი გაკრავ, ჩამოვარდაო და ის კუთხე დაზიანდა ჩართვის. მე ვფიქრობ, ეს შემთხვევითი არ არის. 27 იანვარს, იმავე დღეს, როცა იმ სამთავროს წმიდანინოს პატარა ეკლესია ჩაიკეტა, იმავე დღეს მე ვარ თვითმხილველი, სვეტიცხოველში ვისმენდი ღვთისახურებას, როგორც კი დაიწყო ზიადება, წმიდანინოს ხატის წინ მოთავსებული კანდელიდან ორივე მხრიდან იყრებოდა კანდელის ზეთი და იმ ბინძურ იატაკზე ჩამოდიოდა. აი ამას ყველაფერს უნდა ანალიზის გაკეთება და კიდე ერთხელ ეგებ თვითეული ჩვენგანი დავფიქრდეთ. კი ბატონო, კი, კარგით, მადლობთ ხალხთან ერთად. ნიკა, ეხლა მე რა მინდა რომ ვკითხო, აგი რამ ქალბატონმა დარეკა და ეხლა რომ ამს რო ლაპარაკს არის საუბარი. ნუ კაი, ამას წყლის ფონდეს და იმით უთხრეს უარი და რაღაცა მოუმიზეზეს ქალბატონს და მერე გაიტანეს აუქციონზე, მაგრამ ეს რომელ მიწაზეც ეს ქალბატონი ლაპარაკობდა, ეს თათარაშულები, ესაც იმ წყლის ფონდშია, თუ არა? არა, იქ ფონდი, იქ ეხლა. აი აქ როგორ აი აქ ეხლა მე არ ვიცი, მაგიტო თქვენ სწორად უთხარით, დაგვიკავშირდეთ ეხლა ჩვენც თუ და აი იქით ცეთ
ანუ იქ ხა ეს სადაც ქალბატონეთ ეს აქვს იქ მიწა იქ ყარე ჩამოდის და მართლა ახლოს არის და მაგიტო უთხეს უარი და ხა თქვენ კარგად მოგეხსენება აქ თაბუკაშვილზე უთხეს შენობა არ არის კარგად გაკეთებულიო და ისე იყო გამაგრებული ძლივსანგრევდნენ იმას და ადამიანს დაიღუპა იქ ყველგან რაღაც მოტივს მოძებნიან ხა გონიოშიც წაართვეს იქ აი ზღვისპირა ზოლი არის იმაში რა ქვია ზუგდიდში ანაკლიაში ზუგდიდის რაიონში ანაკლიაში წაართვეს იქ ხალხს მიწები ანუ ყველგან რაღაც მიზეზები არსებობს მესტიაშიც მოხდა ანუ იქ სადაც რაღაცა ტურისტული ზონა სადაც მიწა გარკვეულად ფასობს იქ ხდება ესეთი საკუთრების უფლების დარღვევა და გასაკვირიც უკვე აღარ ხდება ეს და იცით რა არის მე ყველას მინდა მივმართო გამოიჩინონ შონშვეტელობა აქ ეხა აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენ ფიქრობდით რომ ეს საქმე გაგუშვა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში მაგრამ ქალბატონი ეთერი სამწუხაროდ მარტო როდესაც უძღებოდა ამ საქმეს იქ რაღაც იურიდიულად გაპარული არის ვადები რომლის საფუძველზე ჩვენ შეგვეძლება ამ საქმის ხელის მოკიდება თორე ჩვენ ეხა მაგალითად ნინო წმინდაში მოხდა ნავთობის ამოქმედება და იქ ჩვენ მაგალითად სასამართლო სტრასბურგის სასამართლოში ვაგზავნით საქმეს უკვე ეს კი ის აი ეს ნინო წმინდა ეს არის კანარგო ჯორჯია ვისოლის ხელობილი კანარგო ჯორჯიას ნინო წმინდა ჩვენ ეს ყოფილი ბოგდანო უკა თუ რაღა მესმე არა არა კახეთისკენ არის კახეთისკენ და იცით რა შეიძლება საქმე აი მე ვუროთ მართლა მინდა შევუერთდე ქალბატონებს მართლა აი ამ ხალხს მერტის როგორ არის შინია აი არ მინდა რა საერთოდ ეხა საქართველოს აი ვინც უბრალოდ და ბევრს ლაპარაკობს აი ამ ქრისტიანობაზე იმაზე აი ზუსტად ისინი ჩადიან აი ესეთ ჩვენ აი პირადად ველაპარაკე საკუთრის წარმომადგენელს და უთხარი რომ ჯერ თქვა რომ რაღაცას გავაკეთებო იქ მართლა აი დარწმუნებული ვარ სხვა შემოსავალსაც მიიღებ და მათს მიიღებ და ბოლოს და ბოლოს იქ რაღაც პატარა ჩანდგარი რაღაც სვეტი რაღაც პატარა ეკლესია და სამლოცველო ყოფილიყო და მოსახლეობა და ბოლოს და ბოლოს იქ მე რაღაცა გაეყიდათ რაღაცა ეს სუვენირები და ისინი დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ შემოსავალსაც მიიღებდნენ მაკუთხითაც თუ მანდამაიც ამ შემოსავალზეა ხა ეს ხალხი აი ჩაციკლული რომ აი ეს რაღაცა მიიღოს იქა და როდესაც ეხა გამგეობა ხედავს რომ აი ეს ეჭვირა ეხა მე საკუთრეს რა თქმა უნდა საკუთრების უფლება უნდა დაიცვას ეხა იმ კაცმა ფული გადაიღო მისცენ მაშინ სხვა ადგილ მონაცვლეობით სხვა საკუთრების რაღაცა დამადასტურებელი დოკუმენტი რომ სხვა მიწას მიიღებს და ამ ტერიტორიაზე სხვა რაღაც გაკეთდებოდა ხო მაგრამ ხო გეუბნებით ხა ჩვენ ეხლა ყველა ინსტანცია არ დაგვიტოვებია არც ერთი ინსტანცია არ დაგვიტოვებია არც ერთი გამგეობა პროკურატურა კულტურის ძეგლთა დაცვის სამინისტროშიც გავაგზავნეთ წერილები ანუ რაც საჭირო იყო იურიდიულად ამ საქმეზე ყველაფერი ყველა გონები იხმარეთ ამას გარდა ხმალამოღებით იბრძოდა დამეთანხმება ქალბატონი ეთერი ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე წვანეთაფარი არაერთი პრესკონფერენცია ჩაატარა მან ამ საკითხზე არაერთი გამოსვლა ჰქონდა არასამთავრობოების შეხვედრაც იყო თქვენს ესწრებოდით მე ჯანსდია თქვენს იქ იყავით და ანუ იყო ესეთი მართლა ისა და მე დარწმუნებული ვარ კიდე დარწმუნებული ვარ რომ აქ ამ აი ამ წმინდა ადგილას სამართლიანობა იზეიმებს ეს როგორ მოხდება ეს ხალხი მე მართლა აი პირადად გეუბნებით რომ ყველა დღე ლოცულობ აი რომ იმისთვის რომ ამ ეს ადამიანები გონს მოეგენ იმიტომ რომ ქრისტიანი ადამიანი ვარ მე ხა საქართველოსი ძიან პირველ რიგში მტრის ანუ იმ ადამიანისთვის რომელიც ცუჩადის იმისთვის უნდა ილოცოს ერთხელ ესეთი რაღაცა კურიოზული ფაქტი არის თუ რაღაცა ერთ კითხეს სასულიერო ეროპის რომ აიო მამაო არ შემიძლიაო რომ აი თავრობაზე და იმაზე ვილოცოო თქვენ ისეთ კარგად რომ იმ ლოცვაში არის მოხსენიება რომ თავრობა და მხედრობა მისი და შვილო აი წარმოიდგინეო იმაზე რომ არ ვილოცოთო რა იქნება რა სიტუაცია იქნება ანუ ჩვენ იმაზე რომ არ ვილოცოთ და ისინი რომ გონზე არ მოვიდნენ უარესი მდგომარეობა იქნება და მე დარწმუნებული ვარ აი ჯერა რომ საქართველოში აი ისეთი ადგილა სადაც მინდანინო მირიანი და ნანა მონათლა აი სადაც სიდონია სახლი იყო სადაც სიდონია სახლი იქ დაუშვებელია რომ
გინაც აი უბრალოდ სახლი აშენდეს რა. არ არის ახლა აუცილებელი რომ გინა თუ არა ადამიანს გასართო. ეხლა ქალბატონი ეცერი დაამშვიდეს ერთ დღეს უთხეს რომ ნუ გეშინიაო შენო ახო ის კი არ გაიხსნებაო რაღაც ცოტა ისე ცუდი ობიექტი ახო რაღაც სახლი იქნებაო. რა მნიშვნელობა გინა სახლი იყოს გასო. აქ არის სუსხო დაწვრთვის მატარებელია ეს ადგილი და არის აი დარღვევა ახლა ჩამოგითვალეთ აი საკუთრების უფლების დარღვევა ეკოლოგიური დანაშაულია უგრილობა სამსახურებრივი როგორ შეიძლება რომ ახლა ადამიანმა ესეთი რაღაცა საკუთრებაში პიროვნებას მარძომიერფლობელობაში აქვს ტერიტორია და ის წაართვა და უთხრა რომ წყლის ფონდი და ამაზე ხა ეცდრა მე უფრო ის მიკვირსა პროკურატურა აი არც არგუმენტირებული პასუხი არ გაქვს აი რომ აი რატო აი ეს არის სისხლის დამაშა სამართლის დანაშაული და ჩვენ პასუხი მოგწერეს მიმართეთ სასამართლოს არ არის სასამართლოს განჯადისა ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული კი იმიტომ რომ შეიცავს ამ დანაშაულის ნიშნებს. ეხა ერთი ამბავი ატეხილი შავლომზე ფიროსმა რაღაცა ნოტარიუსთან არასწორად გაფორმდაო. ეხა რაღაც ცოტა ის ის არის ეხლა გაახსეთათ ეს ისა მაგრამ ეხა იმასთან შედარებით ეს ის ხო არის რაღაც კულტურული რა ნიმუში ხელოვნების ნიმუში რომ ძალიან კარგია რომ იმის დაბრუნებაზე ფიქრობა. მაგრამ შენ აგერ აი ჩვენ ეხა ხშირად ვლაპარაკობ აფხაზეთის დაკარგვაზე იმ სიწმენ. აგერ აგვაქვს თვაცი სიწმინდე. თბილისთან ახლოს ამ წმინდა ადგილეს მეორე იერუსალიმში აი ესე წმინდა ადგილს ჩვენ თვითონ ვანადგურებ და არ ვიცი აი ესეთი ახლა თქვენ რო ახსენეთ ქალბატონებს ეგრე არ არის საკითხი მარტო ცხეთელების საკითხი არ არის რომ აი ცხეთელებს როგორ ნუ მიკვირს ცხეთელებს კი არ მიკვირს მე მთელი საქართველოს მიკვირს რა ეს მარტო ცხეთის პრობლემა არ არის მე ახლა ჩვენ რო დახმარებას უწევდით აი ამ საკითხში ქალბატონ ეთეს ძალიან დიდ მადლობებს ვიყდი და რო აი მადლობა ეს ჩვენ კი არ გეხმარებით ეს არის საზოგადოებრივი მოვლენა. ამ შემთხვევაში ახლა თქვენი საკუთრების უფლების დაცვაზეც არის აქ ლაპარაკი, მაგრამ აქ უფრო მაღლა დგას საკითხი. საკუთრების უფლების დაცვაზე მაღალი რაღაც ღირებულების მატარებელი საქმეა ეს და მე მინდა რომ აი მართლა მინდა რომ ამ ხალხი ეს ხალხი ჩვენ არც სამ პროკურატურაში გვიდოდა შეტანა კაცო ამ იმისი გვიდოდა იქ მივედით იმ გამგებელს ველაპარაკეთ ხო იმ აბაშიძეს და უთხარით რომ არაო კაცო ესე არ არისო შენ რო გონიაო აი გითხრა ანუ ჩვენ რა ვინმეს დაჭერა და ვინმეს ციხეში გაშვება კი არ გვინდა. ჩვენ გვინდა რომ შეჩერდეს და აღდგეს იქ რაც უნდა იყოს რა და ამაზე აქ ლაპარაკი თორე ა თქვენ კარგად მოგეხსენებათ ეხლა კომუნისტების დროს ეკლესიებსაც ანგრევდნენ, ხატებს ანადგურებდნენ, იყო ესეთი პერიოდი და ამის გამო ჩვენ ბევრი მოვიმკეთ მე მაგრამ სამწუხაროდ მაგრამ შეიცვალა ხო სიტუაცია დაიწყო აღშენებლობა და ეს არის ჩვენი პატრიარქის დამსახურება და მისი მართლა აი მისი დიდი დამსახურება რომ ხალხი შემობრუნდა ანუ რევლი გაიზარდა და ესეთი აღშენებლობა ეკლესიების არასდროს არ ყოფილა საქართველოში და იცით რა შეიძლება რომ მე დარწმუნებული ვარ რომ აი ცუც რაც ეხლა არის მოყვება კარგი აი მე მჯერა მაგის ეხლა შეიძლება ვერც არ ჯეროდეს მაგრამ მე მჯერა რომ ეს ხალხი გონს მოეგება იმიტომ რომ მას რა ხაი თქვენ აღხსენეთ რა ფაქტები აქ რო რაც ხდებოდა ცხეთაში აა ვიცი არა მე იმედი მაქვს მაინც იმედი თუ ყურებ რომ ეს ხალხი გონზე მოეგება და გამოიჩეს და დაუფასდება კიდეც არ შეიძლება ყოველას აქვს ყოველ ადამიანს აქვს გამოსწორების უფლება და აი ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება და წასული არის მათელი მაგალითი არ შეიძლება ადამიანში აი პატრიარქის ბოლო ეპისტოლე თქვენ თუ წაიკითხეთ როდესაც ის აღნიშნავს რომ ადამიანს ხო აი თუ შვილი უყვარს თუ ცოლი უყვარს და აი ნუ სხვა ხო არ სხვა რა ვაფერ იმეში უკვე სიკეთეა სიკეთე არის და დარწმუნებული ვარ ეხა ამ ხალხს შვილიც უყვარდ ოჯახებიც ყავთ ყველაფერი ეხა დარწმუნებული ვარ და არ შეიძლება მათში რომ რაღაც არ იყოს ის მარცვალი რომლის არ გაგვივდეს და მერტი წყალობით მე მართლა ხო გეუნებით ლოცულობ ყველა დღე რომ აი ღმერთო გონს მოეგონ და დარწმუნებული ვარ რომ აი დადგებათ რომ აზა მოვლე და რა ვიცი აი ხა ის არის ესე ცხოვრებაში რომ დაგიმნელდება გონება როგორც ჩანს და გოგეონებით აი მე პირველ რიგში მაინც ხეთის გამგეობას მოუწოდებ კიდე რომ აღადგინო კაუკაც რა ვიცი შევახსენებთ ჩვენს მენელს რომ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი რადიო ტალღაზე FM 105.0-ის გადაცემა კრიმინალური ისტორიები და სასამართლო რომელსაც წარმოგიდგენთ მე გაზეთი კრიმინალის ჟურნალისტი მარენა სუხიშვილი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ხეთელი ქალბატონი რომელსაც ჩინოვნიკებმა წაართვეს მამაპაპისეული მიწა და ახლა იქ აშენებენ წმინდა ადგილზე გასართობ ცენტრს და არის ეკოლოგიური სამართლის ცენტრის იურისტი ბატონი ნიკა მჟავანაძე. ჩვენი საკონტაქტო ტელეფონებია 14 40 86 18 13 42.